სახალხო დამცველს დეკემბერში 727-მა მოქალაქემ მიმართა. ომბუდსმენი აცხადებს, რომ ეს არის უპრეცედენტო რაოდენობა. განცხადებების დიდი ნაწილი ხაროზების ამდენ კომისიას ეხება. სახალხო დამცველის აპარატი სასამართლო გადაწყვეტილების გადახედვის მექანიზმის შექმნაზე მუშაობს. კანონპროექტი მზადდება და ეს პარლამენტში საგაზაფხულო სესიისთვის შევა. ხელი მიუწვდება ეთნიკურად ოსი პატიმრების და ქართველი პატიმრების. არ ყოფილა ისტორიაში ამდენი განცხადება ერთვის განმავლობაში 727 ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც მექანიზმი შეიქმნას სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენების გადახედვის. სპეციალური კანონპროექტი მზადდება ჩვენი ოფისის მხრიდან, რომელიც რამდენიმე კვირაში იქნება უკვე მზად და წარედგინება პარლამენტს. უნდა ვიფიქროთ დასაშვებობის კრიტერიუმების იმ წესის შემოღებას, რომელიც იყო იქამდე ვიდრე სააკაშვილი და მისი გუნდი გააუქმებდა და დაუბრუნოთ აი ეს ძველი ფორმულირება კანონს, რომელთაც შესაძლებელი იყო კანონიერ ძალას შესული განაჩენების გადახედვა იმ შემთხვევაში, თუ კი ამის კონკრეტული დასაბუთებული მყარი საფუძვლები არსებობდა.